პირველად პატარაობაში თქვი. დედას გაეცინა და გაკოცა. მიხვდი რომ კარგი გააკეთე და ხშირად იმეორებდი. ყველა სიტუაციას უხდებოდა. საპასუხოდ გიღიმოდნენ, გისმენდნენ. შენი სიყვარულის ისტორიაც ამ სიტყვით დაიწყო. ასაკთან ერთად გემატებოდა მეგობრები და საქმე. საფიქრალიც. მერე სირთულეებიც იყო და შენ ის ხანდახან გავიწყდებოდა. სიტყვა, რომლის ძალაც ყველაფერში გეხმარებოდა, გაგიუცხოვდა. შენსავით ბევრს მოსდის, ძალიან ბევრს. მეც. არა უშავს. დღეს მე გადავდგამ პირველ ნაბიჯს და გეტყვი გამარჯობა. TBC ბანკი.